მასწავლებელი სასერტიფიკაციო გამოცდა ფიზიკაში 2023 წელი ამოცანა ნომერი 25. ნახალზე ნაჩვენებია იდეალური აირის მდგომარეობის ცვლილების PV დიაგრამაო და ვიკითხებიან რომელი TV დიაგრამა აღწერს თვისებრივად ამ ცვლილებას. კარგით, ესე იგი გვაქვს PV-ს დამოკიდებულება და მოდით შევხედოთ და აი პირობითად ახლა აღნიშნების დროს შემოვიტანოთ. ეს იყოს რაღაც A წერტილი, ეს იყოს B წერტილი, ეს იყოს C წერტილი და ეს იყოს D წერტილი. ეხლა თუ დავაკვირდებით AB უბანს და აი ამასთან თუ ესე გავაგრძელებთ, ეს წრფივი დამოკიდებულებაა, ხო AB უბანს. ესე იგი AB უბანზე გამოდის რომ წნევა AB უბანის შემთხვევაში ტოლი არის ალფაჯერ V. ანუ წრფივად არის, სადაც ალფა არის დახრის კოეფიციენტი, ხო ამ შემთხვევაში, ნუ რაღაც მუდმივა არის, პეუდრის ალფა V-ს. მეორე მხრივ თუ გავითვალისწინებთ რაპეირონ მენდელეევის იდეალური აირის მდგომარეობის განტოლებას, PV-უდრის ნიუ RT-ს, ხო? და ჩავსვათ ამ გამოსახულებას ქვემოთ განტოლობაში, S მაგივრად ჩავსვათ ალფა V ჯერ, V გვექნება, S მაგივრად ჩავსვით უდრის ნიუ RT-ს, საიდანაც ალფა V კვადრატი ტოლი გამოგვდის ნიუ RT-სი, საიდანაც V კვადრატი საიდანაც მოდი T ვიპოვოთ, ხო? T-რის ტოლი იქნება, რადგანაც TV დამოკიდებულება გვინდა, ამ შემთხვევაში T ტოლი იქნება ალფა შეფარდებული ნიუ R-თან V კვადრატი, ხო? მოდი ახლა ამას დავარქვათ ჩვენ რაღაც ალფა 1 კიდე აი გამოსახულებას დავარქვათ, წირაც უწერია და აქედან ჩვენ გამოგვივა რომ T AB უბანზე ტოლი არის ალფა 1 V კვადრატი. რომ ალფა 1 დადებითი სიდიდი არის, ალფას დადებითია ნიუც და R-ით. შესაბამისად T AB უბანზე კვადრატულად არის დამოკიდებული მოცულობაზე, ანუ კვადრატული ზრდა უნდა გქონდეს. ეხლა თუ დავაკვირდებით, B ვერ იქნება, იმიტომ რომ AB თავიდან წრფივი ზრდა გვაქვს და ვერც G იქნება. დაგვრჩა A, D და E ვარიანტი. ახლა ამისთვის მოდით გადავიდეთ უკვე BC უბანზე უკვე ეს იყო AB უბანი, ხო? ეხლა გადავიდეთ უკვე BC უბანზე რო გადავიდეთ. ამ შემთხვევაში BC უბანზე უკვე წრფივი დამოკიდებულება გვაქვს P-უდრის რაღაც P0-ს, მოდი P0 დავარქვათ, ანუ აი ეს მნიშვნელობა, აი რაღაც P0 იყოს, ხო? და ახლა მოდით ისევ აქ რო შევიტანოთ, ხო? რა გამოგვივა? აქ თუ შევიტანთ ისევ, ჩვენ გამოგვივა შემდეგი გამოსახულება, რომ S მაგივრად P0 გვექნება, უდრის ნიუ RT0-ს. აი აქ შევიტანეთ S მაგივრად P0, საიდანაც T0 რა თქინდოდა პირდაპირ T. აქედან ჩვენ გამოგვივა რომ T ამ შემთხვევაში ტოლი არის P0 შეფარდებული ნიუ R-ზე გამრავლებული კიდევ V-ზე, ესეთი გამოსახულება მივიღეთ. ნუ ეხლა ესეც რაღაც მუდმივი, მოდი ბეტა დავარქვათ პირობითად. აქედან ჩვენ გამოგვივა T უდრის ბეტა V-ს, სადაც ბეტა არის ნუ გარკვეული მუდმივი, გამოგვდის რომ T BC უბანზე T მოცულობაზე დამოკიდებული არის წრფივად, ანუ წრფივი ზრდა უნდა გქონდეს. თავიდან უნდა პარაბოლურად იზრდებოდეს და შემდეგ წრფივად, აი თუ დავაკვირდებით, თავიდან აი S-ში კვადრატულად იზრდება და შემდეგ წრფივად და შემდეგ აი ეს რითი არის გამოწვეული. ეს გამოწვეული იქ იმით, რომ აი აქ უკვე წრფივი დამოკიდებულება გვაქვს, ოღონდ უკვე ალფა არის უარყოფითი, შესაბამისად, თუ თავიდან AB უბანზე მქონდა კვადრატული ზრდა, უკვე კვადრატული კლება გვაქვს ბოლო უბანზე, ხოლო BC უბანზე გვაქვს უკვე წრფივი ზრდა. ნუ ეს ვერ იქნება, რადგანაც D ვერ იქნება, რადგანაც გარკვეული მოხრა გვაქვს აქა და აც ვერ იქნება, იმიტომ რომ აქაც გარკვეული მოხრილი არის, არა და წრფივი უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, პასუხი ჩვენ შემთხვევაში იქნება E.